Ramushobas Utsqvetis akhali ambebit ranvarzobd Rairos Generaluri Assambleis rezolutsia Siris opozitsia miesalmeba dokumenti ofitsialur Damasqos sisxlis ghris shechcherebis den mouzodebs. Mashi aseve saubaria Siriashi khelisuflebis shatsulis autsileblobaze rezolutsiis tsinaagdet khma at kveqanasdan ertad Rusetma da Chinetma mistses. Kairos Generalur Assambleam Siriastan dakavshirebit rezolutsia miigo. Dokumenti ofitsialur Damaskos mdzime sabrzolo teknikis gamoqenebis shetsqvetisa da khalakebidan samkhedro zalebis gaqvanisken mouzodebs. Igi aseve mkhars ucher Siriashi khelisuflebis shetsvas da Kairos ushishroebis sabchos umokmedobis gamoakritikebs. Rezolutsiis miigebis mtavari initsiatori Saudis Arabeti iqo. Today is a victory for the Syrian. Ghemandeli dghe Sirieli khalkhis gamarjobis dghia, romelmats saertashoriso sazogadoebis ertsulouneba daguanakha. Kairos Sirieli khalkhis tanjus mimart gulgriliver ikneba. Documents მხარი 133-მა ქვეყანამ დაუჭირა, წინააღმდეგ კი 12 წავიდა. მოწინააღმდეგეთა შორის ტრადიციულად რუსეთი და ჩინეთი იყვნენ. Российская делегация сожалеет. Кайროს გენერალური ასამბლეის მიერ მიღებული რეზოლუცია სირიის კონფლიქტს უფრო აღვივებს და ხელს უშლის დაპირისპირებულ მხარეებს შორის დიალოგის დაწყებასა და პრობლემის მშვიდობიანი გზით მოგვარებას. ჰუმანიტარული რიტორიკის ფასადის უკან სირიის ოპოზიციის შეერაღებული მებრძოლების მხარდაჭერა იმალება. ცნობილი ქვეყნები ოპოზიციურ ძალებს აფინანსებს და იარაღით ამარაგებენ. Siris damo ukidebloba, suvereniteti da territoriuli mtlianoba datsuli unda ikos. Kveqnis momovalibeli Sirielma khalkma tavad unda gadatsqitos. Garezalebi Siris konflikts ver moagvareben. Chineti rejimis zaladobrivi gzit chetsulis tsinaaqdegia. Dokumentis romelsats ofitsialuri Moskovi da Pekini mkhars ar ucheren, yuridiuli zala ar gaachnia. Misi mizania Gairos ushishroebis sabchoze zetsulis gadzlieereba. Generaluri Assambleis gadatsqvetileba Siris opozitsiis natsionaluri sabcho miesalmeba. მას შემდეგ რაც გაეროს უშიშროების საბჭოს კარი ჩვენთვის დაიხურა შექმნილი ვითარებიდან გამოსავლის მოძებნას სხვა გზით ვცდილობდით. გენერალური ასამბლეის რეზოლუცია კი ჩვენს ინტერესებშია. პარალელურად დოჰაში მინისტერიალზე სირიის მეგობარმა ქვეყნებმა და არაბთა ლიგამ რეზოლუციის პროექტი დაამტკიცეს. საბოლოოდ ყველა ეს ძალისხმევა ასადის რეჟიმს ბოლოს მოუღებს. სირიაში ამასობაში საბრძოლო მოქმედებები არ წყდება. ამ წუთებში დამასკოსსა და ალეპოში სამთავრობო ძალებსა და ამბოხებულებს შორის შეიარაღებული დაპირისპირება მიმდინარეობს. 17 თვიან კონფლიქტს 19000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. ისრაელი ირანს თავს ვერ დაესხმება, განაცხადა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე მოსკოვში გამართულ საგანგებო პრესკონფერენციაზე. ირანის ბირთვული შეიარაღების თავიდან ასაცილებლად თელავივი ირანის ატომურ სადრურებზე თავდასხმას არ გამორიცხავს. დასავლეთი შიშობს, რომ ირანი ბირთვული იარაღს სამხედრო მიზნებისთვის გამოიყენებს. თეირანი უარყოფს ბრალდებებს და აცხადებს, რომ ბირთვული პროგრამა მას მხოლოდ მშვიდობიანი მიზნისთვის ჭირდება. ირანელმა დიპლომატმა თეირანის წინააღმდეგ დასავლეთის სანქციებზეც დააკეთა კომენტარი. მისი თქმით, ირანის სანქციებს უკვე 30 წელია შეგუებული ამ ეს მოდელი გაერო სპეციალური წარმომადგენლის კოფი ანანის გადადრომასაც გამოეხმაურა. This process cannot be open-ended. It is urgent that our consultations ხუარ რომ უშიშროების საბჭოს ზოგიერთი წევრის გამო ანანის სამშვიდობო გეგმა ჩავარდა და მან პოსტი დატოვა. თურქეთის ოპოზიცია ბარაკ ობამას ფოტოს აპროტესტებს, რომელიც შეერთებული შტატების პრეზიდენტისა და თურქეთის პრემიერ-მინისტრის სატელეფონო საუბრის დროს არ გადაღებული. პრეზიდენტ ობამას ხელში ბეისბოლის ბიტა უჭირავს. ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა ეს ფარტი თურქეთის ერი შეურაცხყოფად მიიღეს. პოლიტიკური ოპონენტები რეჯეფ ტაიპ ერდოღანს რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ბელარუსსა და შვედეთს შორის დიპლომატიური სკანდალია. ბელარუსის ხელისუფლებამ აიძულა შვედეთის ელჩი ქვეყანა დაეტოვებინა. ოფიციალური სტოკჰოლმის საპასუხოდ ქვეყნიდან ბელარუსის ელჩს და ორ დიპლომატს აძევებს. ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობის დაძაბვა ერთი თვისი შვედური პიარ კომპანიის მიერ ბელარუსში დემოკრატიის მხარდამჭერი პროკლამაციების გავრცელებას მოყვა. ბელარუს შვედეთის ელჩი არ გაუძევებია, მას აკრედიტაცია არ განუახლეს. ბატონმა სტეფან ერიქსონმა მინსკში 7 წელი იმუშავა, რაც საკმაოდ ხანგრძლივი დროა. ამ პერიოდის განმავლობაში მისი საქმიანობის მიზანი ბელარუსსა და შვედეთს შორის ურთიერთობების გაღრმავება არ იყო. იგი პირიქით, ამ ურთიერთობების საზიანოთ იქცეოდა.
Soplio შესაძლოა ახალი რეკორდის მომსწრე გახდეს ბანთოთი ბოსნეულის დაჭრაში დინესის რეკორდის მოსახსნელად ჩინელი მამაკაცი ემზადება. იეტონგსინი ამისთვის უკვე 10 წელია ყოველდღე ვარჯიშობს, მომავალი რეკორდსმენი კითხვდა საზამთროს ბანთოს როლით 2 მეტრის დისტანციიდან ჭრის. მისი საუკეთესო შედეგი 57.2 წამში 12 კიტრის დაჭრაა. ტონგსინი დაარწმუნებულია, რომ წლის ბოლოსთვის 18 კიტრის დაჭრა 60 წამში შეძლებსაც მისემ საშუალებას დინესის რეკორდსმენი გახდეს. 48 წლის ჩინელი მამაკაცი სკოლის ავტობუსების მენეჯერია. ჩვეულებრივ დილით 1 საათს ვარჯიშობ, შემდეგ გამამხნევებელ ვარჯიშებს ვაკეთებ ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად. ნაშვილად დღესაც 2 საათს ვარჯიშობ და დიდი იმედი მაქვს, რომ რეკორდს მოხსნი.